მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტრადიციულად ვხვდებით ერთმანეთს ტაროს არხზე. მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ძალიან ძალიან ეშმაკური ტარო. ეს არის სალვადორ დალის ტარო. Მინდა გითხრათ, ძალიან საინტერესო ტაროა თავისი ინფორმატიულობით და ინფორმაციულობით. Da, დღეს შემოგთავაზებთ ასეთ გაშლას, ტაროს გაშლას. Ტაროს გაშლა აუსრულებელი ოცნების ასრულებაზე მომავალში. Რაც ალბათ ბევრს დააინტერესებდა. Ყველას გვაქვს რაღაცა ოცნება, ხო? Და გვინდა რაღაცა ეს ოცნება აგვისრულდეს. Ზოგს ჯანმრთელობის აღდგენის ოცნება აქვს, ზოგს ფინანსური აღდგენ, ფინანსების ოცნება აქვს, ზოგს უძრავი ქონება უნდა, ბინა უნდა, გაფართოვება უნდა. Ზოგს რა და ზოგს რა. Ვნახოთ აბა, ვნახოთ ახლა გავშალოთ ტარო და რა ინფორმაცია იქნება თქვენთვის სალვადორ დალის ტაროს. ტარო გაიშლება ხუთ პოზიციად, ანუ ხუთ შეკითხვას დავსვავთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს თემა. Პირველი, თქვენი ახლანდელი სულიერი მდგომარეობა. Მეორე, ოცნება, რომელზედაც სულ გეფიქრებათ. Მესამე, როგორ იგრძნობთ თავს ოცნების ასრულების შემთხვევაში? Მეოთხე, რამდენად გჭირდებათ ამ ოცნების ასრულება, რამდენად მნიშვნელოვანია? Ზოგისთვის შეიძლება ეს იყოს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, ხო? Ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს შეკითხვა. Რამდენად გჭირდებათ ამ ოცნების ასრულება? Მეხუთე, ოცნების ასრულების პერსპექტივა. აი ესე. ასე გამოიყურება ეს სქემა და დავიწყოთ. პირველი, თქვენი ახლანდელი სულიერი მდგომარეობა. თქვენი ახლანდელი სულიერი მდგომარეობა. Ემოციური გარღვევა, ნერვიულობა, ფიქრი. Da, მინდა გითხრათ, რომ ეს ნერვიულობა და ფიქრი დარჩება წარსულში, ან უკვე დარჩა კიდევაც და იცით რა არის აწყო თუ არ აქვს წყალობს მომავალი ჩვენიაო, ხო არის ესეთი ილიას განუმეორებელი სიტყვები. Აი ზუსტად ეს ის მომენტია, როცა აწმყო არ წყალობს ადამიანს, მაგრამ მომავალი არის მისი. აი ნახეთ, წარსული აწმყო არის ესეთი რაღაცა ფრთებმოკვეცილი პეპელა, ხოლო მომავლიდან კი მოფრინავს მერცხალი, მახარობელი, რაღაც ახალი ინფორმაცია, ახალი სიცოცხლე, ახალი ენერგეტიკა, ახალი იმედი და გამარჯვება. Ემოციური გარღვევა, მაგრამ ამ ყველაფერზე გამარჯვება. Შემდეგ ვნახოთ მეორე ოცნება, რომელზედაც სულ გეფიქრებათ. Მეორე ტუზი ამოვიდა. Ოცნება, რომელზედაც სულ გეფიქრებათ. Ეს არის ტუზის კვერთხები. Რა თქმა უნდა, ეს არის პირდაპირ პასუხი იმ თქვენი ოცნების ასრულებაზე. Თქვენი ჩანაფიქრის ასრულებაზე. Ეს არის სურვილების ასრულების არკანი. პირდაპირი მნიშვნელობით. Სურვილების ასრულების არკანი. Ოცნება, რომელზედაც სულ გეფიქრებათ. Აი ეს არის. Აქ ჩანს კარიერული წარმატება, ჯანმრთელობის აღდგენა, უძრავი ქონების შეძენა, საზღვარგარეთ გამგზავრება, დაძლევა ყველანაირი პრობლემის. Ну აი რაც კი მოიაზრება ყოველდღიურ ცხოვრებაში ადამიანებისთვის პრობლემები. Აი ამ პრობლემების დაძლევა. ეს მეორე, ძალიან კარგი. მესამე, როგორ იგრძნობდით თავს ოცნების ასრულების შემთხვევაში? გაინტერესებთ, ხო? Როგორ იგრძნობდით თავს? Როგორ იგრძნობდით თავს? აი ასე. თქვენ ჩანხართ ძალიან დაღლილი. ძალიან ენერგია დაცლილი. ფიქრებით ამ პრობლემით, რომელ პრობლემაშიც ხართ და აი გსურთ რომ გაინთავისუფლოთ თავი. ყველაფერი კარგად იქნება. რაც თავარია ღვთის შეწევნა გექნებათ. ესე იგი, მე არც ერთი ტარო არ მინახავს სალვადორ დალის ტაროს გარდა, რომ აი ასე გამოკვეთილად ყოფილიყოს უფალი. ღვთის დახმარება. აი აქ ცენტრში ნახეთ. უფალი იესო ქრისტე ხატია. უფლის დახმარებით, უფლის შეწევნით ყველაფერი კარგად იქნება. აი ასე იგრძნობთ თავს, მაგრამ როგორი მომენტია ახლა, იცით?
უფლის შეწევნით ჩანს თავისუფლება, გზები იხსნება, ეს ყველაფერი. Მაგრამ როგორ რაღაცა თქვენ აღმოჩნდებით რა, აი ამ ოცნების ასრულების შემთხვევაში, ისეთ სიტუაციაში, რომ აი ჯერ აზრზედაც რო ვერ მოყავთ ბედნიერებისგან, გაცნობიერების, აი როგორ გითხრათ, ადაპტაცია. Adaptați, ho, ne șeiciut, ragați, ai în situația, tot ai gagi znel debat, ai șeceva, ai am tgomare obidan, im tkven tgomare obastan. Mihutit hom, razeți vambop. Magram ela peridat zlevadia, atienis kvert, hebit kvem ela persaget, hebit imisat vis, rom odsneba ai strulot. Da, mi-a pe minda este șevec, it ho samuzot rametic aris aros. Rag are vebir gaihneba, ai mesami argantan dagavshirebit. Როგორ იგრძნობდით თავს ოცნების ასრულების შემთხვევაში? Რა კარები გაიხსნება? Და როგორ? Რა კარები გაიხსნება? Აბა შეხედეთ ნახეთ. Შეხედეთ ნახეთ. Ესე იგი, მესამე კარტზე როგორ იგრძნობდით თავს ოცნების ასრულების შემთხვევაში არის ეს და ზევიდან კიდე სხვა ტარო პასუხობთ, რომ ეს არის ძალიან დიდი სიხარული. Ეს არის დაკავშირებული უძრავი ქონება, დაოჯახება, დედობა, ოჯახის აღდგენა, საზღვარგარეთ წასვლა. Მოკლედ, რაც გაგეხარდებოდათ ყველაფერი. Ათიანის მონეტები არ დაგავიწყდეთ. Ათიანის მონეტები, ეს არის ყოველმხრივი წარმატება, ყოველმხრივი ბედნიერება. Მე მგონი ხედავთ, რომ თქვენს თვალწინ ვიღებ არგანებს და გაჩვენებთ ამას და ვშიფრავ. Ყველანაირად რომ თქვენ არ იფიქროთ, რომ რაღაცა იაქ ვიღებ არგანებს და ვალამაზებ ინფორმაციას. Ისეთ ინფორმაცია მოდის, რომ გალამაზება არ სჭირდება. Შემდეგ დავაგრძელოთ ახლა. მეოთხე. Რამდენად გჭირდებათ ამ ოცნების ასრულება, ანუ რამდენად საჭიროა თქვენი სულისთვის? Დარწმუნებული ვარ, ყველა სჭირდება. ზოგისთვის მართლაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. Ai ჩემთვის მაგალითად რაღაცა საკითხი არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. Ერთიც, მეორეც, რაღაცა ისეთი ორი ჩანაფიქრი მაქვს. Ხო, ალბათ თქვენზედაც აი ესე იქნება ის რაღაცა თქვენი ოცნება. Ну, იცით რა არის? Ვინ როგორ განიცდის აი ამ რაღაცა პრობლემას? Ვისთვის როგორი გადასატანია? Შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ სასიცოცხლოდ არის ალბათ მნიშვნელოვანი. Რამდენადაც მნიშვნელოვანია ის ოცნება. Ვნახოთ, მოკლედ, ბევლაპარაკ ჯობია გადავიდეთ ახლა საქმეზე. Რამდენად გჭირდებათ ამ ოცნების ასრულება? Ძალიან. Ძალიან გჭირდება თქვენ ეს ოცნების ასრულება გაგაძლიერებდათ. Ძალიან გაგაძლიერებდათ, ამოვიდა იმპერატორი. Იმპერატორი არის ძლევამოსილი ადამიანი, ხო? მართალია თქვენ ისეთი აღარ იქნებით, როგორც წარსულში იყავით. Თითქოს აი ამ ოცნებას რომ მიაღწევთ, ამ ოცნებაში რომ შეხვალთ, ხომ, და რომ თავს იგრძნობთ უკვე ამ ოცნების ასრულებულ სიტუაციაში, რაღაცნაირად იგრძნობთ, რომ გაცივდით. გაცივდით ბევრი ვინმეს მიმართ, ბევრი რამის მიმართ, მაგრამ მე მგონი ეს ცოტა ხანს გაგრძელდება, იმიტომ ეს იქნება ადაპტაციის პერიოდი, შებუების პერიოდი ახალ პერიოდთან. Მოხდება თქვენი გადახედვა წარსულზე. Რომ რა იყო ეს, რა წარსული იყო, რა გამოიარეთ, რამ გადკინათ გული, რატომ გადკინათ გული, ვინ იყვნენ ის ადამიანები, ვინც ასე გადკინათ გული, ვინ იყვნენ ის ადამიანები, ვინც ჩაგაგდოთ ამ მდგომარეობაში, რომ ოცნებად გაგიხადათ თქვენ გადარჩენა, ასე ვთქვათ, ამ სიტუაციის შეცვლა და ასე შემდეგ. Მოკლედ, თქვენ ჩახართ იმპერატორი, რომელიც არის საკმაოდ გამკაცრებული, საკმაოდ სამართლიანი და გაძლიერებული, პიროვნულად გაძლიერებული. Ამ პიროვნებას ეძლევა ბუნებრივი დაცვა. Იმიტომ რომ აი ამ ყველაფრისგან გამომდინარე, რომ თქვენ გადალახავთ აი ბევრ პრობლემებს, ხო, ჩანს აგერ სურვილის ასრულება, გამარჯვება, ისა, ესა, თქვენ აი როგორც ვაქცინა რომ არის, ვაქცინა რომელზედაც რო აცრიან ადამიანს და რო აღარ ემართება გრიპი ან ვირუსი, ან და თუ დაემართება სუსტად, ხო? აი ისე იქნებით თქვენ. თქვენ იქნებით აცრილი ბევრ ამეზე, ბევრ ტკივილიან ინფორმაციაზე, ბევრ ტკივილიან ამბავზე, რაც მომხდარა თქვენს ცხოვრებაში. იმპერატორი ასე ჩანხართ თქვენ მომავალში
იმ სურვილის ასრულების ფონზე, რაც აქ ჩანს. სურვილის ასრულება ჩანს აქ ყველა ასპექტში. Ну, в общем, тоже им чанафикში, разведაც თქვენ ასე ფიქრობთ. Და დაგვრჩა მეხუთე. Მეხუთე ეს არის ოცნების ასრულების პერსპექტივა და რა თქმა უნდა, ისედაც ჩანს აქ ოცნების ასრულების პერსპექტივა. Ну, აქ ამოვიდა ახლა თქვენი ახლანდელი მდგომარეობა, ფიქრიანი, აი თქვენი ახლანდელი მდგომარეობა, როგორ ვიქნები, რანაირად ვიქნები და სხვათა შორის, აი ეს ემოციური მდგომარეობა თქვენ გართმევთ ლოგიკური აზროვნების უნარს. Იმდენად ემოციებში ხართ. დამშვიდდით, დაწყნარდით, გაწონასწორდით. ყველაფერი კარგად იქნება. Ეს დღეებიც გაივლის. აი სიტყვები თქვით. Ეს დღეებიც გაივლის. Და დამშვიდდება თქვენი ცხოვრება. Ვნახოთ ახლა ამასთან დაკავშირებით მეხუთე არკანი ოცნების ასრულების პერსპექტივა და რა კარები გაიხსნება აქ. 78 კარის დასტას დავიხმარ. Რა კარები გაიხსნება ჩემოკარგებოდა. Ამას შეხედეთ ახლა ვინც ერკვევით ცოტა დაროში. Ეს არის მზე. Мзе, ეს არის ყველაზე ბედნიერი არკანი, თავარ არკანებში და საერთოდ ტაროში. Ყველაზე ბედნიერი არკანი, მე-19 არკანი მზე, გამარჯვება, წარმატება, გაბწყინება. Გაბწყინება, ეს არ არის ზღაპარი. Ეს არის რეალობა, როგორც ხედავს ტარო ჩვენს მომავალს. Მე თქვენზე რო ვსაუბრობ, ეს მეც მეხება. Მეც მაქვს რაღაც ჩემი ოცნება. Თქვენს გაქვთ თქვენი ოცნება. Საჯარო გაშლა. Ამ საჯაროში და მეც ვიგულისხმებოდი, იმიტომ რომ კარგი ინფორმაცია და რატომაც არა. Ძალიან კარგი ინფორმაცია. Სამი ტუზი ამოვიდა. Აწმყო ეს ხო, თქვენი ახლანდელი მდგომარეობა რომ იბრძვით და ეს წარსულში დარჩება. მეორე ტუზი. Სურვილის ასრულება. Irdaperi mnishnvelobit uzis kvertkhebi amovida da mesame 78 karis tarosagan irdapir karebi ixsneba tsqinvalebisken otsnebis asrulebisken da e qvelaze asrulebuli qos es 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 programa es informatsia qvelasvis asrulebuli qos gmertma inebos ai es didi madloba rom iqavit chemtan ertat didi madloba rom misminet sheaphaset video შეაფასეთ ვიდეო. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, პირდაპირ ისეთი აღთვალანებული ვარ ამ ინფორმაციით, მეც მიხარია, თქვენც გიხარიათ, დარწმუნებული ვარ და ყველას გიხარია. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, მოიწონეთ თითოეული თქვენი ლაიქი. უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ ისქნათ, რა ქვია, დალაიქოთ, ხო, დამირეკოთ 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. Სადაც გნებავთ და დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა ამას ფოტო გადავუღო. ფოტო გადავუღო და თქვენს გაგიზიაროთ. ეს პასუხი, ეს ტულები, ეს კმაყოფილება და ეს გადალახვა პრობლემების და თქვენი ოცნების ასრულება. აი ესე. ყველაფერი აი როგორც იწყება თავიდან, წარსული აწყო და როგორ დაგვირგვინდება. აი ესე. ამას დავურთავ ვიდეოს ფონად. აი ესე ჩემოკარგებო. Დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ იყავით ჩემთან ერთად, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრები ტაროს არხზე და არ გამოგჩეთ აი ესეთი მშვენიერი ინფორმაციები. მომავალ შეხვედრამდე.